Madeiras aeroportში დადგმული კრიშტიანო რონალდოს ბიუსტი შეცვალეს. Როგორც პორტუგალიური მედია იტყობინება, ამის მიზეზი ცნობილი ფეხბურთელის ოჯახის თხოვნა იყო. Პირველი ბიუსტი ადგილობრივმა მოქანდაკე ემანუელ სანტოსმა შექმნა, თუმცა მისი ნამუშევარი გასაგები მიზეზების გამო დაცინვის ობიექტი გახდა. Ამის მიუხედავად, ახალი ბიუსტის შექმნა კვლავ სანტოს მიანდეს. ბიუსტები პარასკევს პორტუგალიისა და ესპანეთის მატჩის წინ შეცვალეს.